ისიც შემოძვირფასებო ის წამიც, რომელიც გახლავთ ჩამი წამი ჭეშმარიტებისა, ენას კი დამება ესეთი ადამიანი. სხვადასხვა დიდი ხანია ველოდებით მას. გია ბაბაშვილი ჩვენთან სტუმრად. გაგავშვიდობი, შემოგასცე ძალიან მიხარია შენთან ყოფნა, მივესალმები შენს მრავალ რიცხოვან და ჩემთვის ძალიან ძვირფას აუდიტორიას. გაიხარე, ჩემო გია, მე მიხარია რომ ჩვენთან ერთად ხარ, მე მიხარია როგორც იქნა შედგა ჩვენი. აბა კაცო, იმდენი ის იყო რომელი თავპატიჟი მემჭirdება, მაგრამ ძირითადად შენ მოდიოდი ხოლმე ჩემთან და ახლა იმერული წესიას დავნერგეთ მისვლა მოსვლის. იმერული წესია და აჭარაში იციან მაგდან მისლა მოსლა მისლა მოსლა. გია, ძალიან აინტერესებს ჩვენს მსმენელს, ოღონდ მართლა ძალიან აინტერესებს, იმიტომ რომ ჩვენთან ინტერაქტივი იყო, ინტერაქტივი კი არ ყო, ესეთი პოსტი რო დავდეთ, შემდეგ აინტერესებდათ აი საიდან დაიწყო, გასაგებია რომ ბაღაშვილების ეს უზარმაზარი ენერგია მოდის და მოღელავს და მოაქეს მთელი ხელოვნებისა ეს დიდი მორები, მაგრამ მაინც ოჯახმა რო განაპირობა შენი ამ სფეროში მოხვედრა გასაგებია, მაგრამ მაინც აი ეს პირველი ნაბიჯები, პირველი აი ეს საქმეები, რაც ამ სფეროში ნათლად იყო. იცი როგორ იყო? აი ბავშვობიდან ახავზი ვარ ეს გამომივიდანე ქეორის მხრივ, იმიტომ რომ ოჯახი მარტო ბაღაშვილების ფაქტორი არ იყო, რა თქმა უნდა, ეს თავი და გადამწყვეტი, იმიტომ რომ მე ძალიან პატარა ასაკიდან მღეროდი ხო, ცი თუ მუსიკალური ნიჭი მსხავდება ადამიანში როგორც წესი თავიდან. და ჩემ შოლები მიტკიცებენ, რომ და ყოველი არჩევია პრინციპში, რომ წლის და ორი თვის ყოფილვარ, ოდესაც პირველი სიმღერა მიმღერია ვის? მამა ჩემს, ვახტანგ დატიშვილს და მე. ეს იყო 25 დეკემბერსა, ქრისტე ისო არა, წლის და ალი ალი ხო, ნუ ეს ჩანაწერი არ არის, თუმცა ჩანაწერი მაქვს 4 წლის ასაკში, აი დიდი საათნახევრიან ეპერტურა, მაგრამ აი ეს ამხრივ დიდად გამორჩეული არ არის, იმიტომ რომ უამრავია ხა დღესაც, აი ფანტასტიკურად ღერიან ბავშვები და ამაში სიახლე არაფერი არ არის განსაკუთრებული. მაგრამ მე ძალიან ადრე დავიწყე გიტარაზე დაკვრა და ესეც საინტერესოს მოხდა. 5-4 წელი ნახევრის ვიყავი, 5 წელს არც ვიყავი, რომ აი ვით პოიპოტინებოდი გიტარას და მაკატნებით პირიქით მეჭირა, ხო იცი ბავშვი როგორც წესი ესე იცი, რომ გონია რომ მარჯვენა ხელი მთავარია და მთავარი ხელი გრიპთან გინდა რომ იყოს და მე რომ თავიდან მომჩემეთქა რომ არა აქეთ არის, მე მივხვდი რომ აქეთ არის და იმდენს უკრავდი ჩემით რომ შეწუხდა. და ეს ის პერიოდა თვითონ 6-7 საათს უკრავს რა გიტარაზე. ხო და შვილის დაგვრი შეწუხდა. არა, შეწუხდა რატო, იცი რომ ინერვიულა რომ ჯერ პატარა და მაშინ ასეთი მიდგომა იყო რომ აი ხელი არ გაუფუჭდეს და ამიტომ იფიქრა რომ ცოტა გადავწევო რა შესწავლის პერიოდს და მომც როგორი გზა ერთია, მომცა რთული და ესეთი მოსაწყენი სავარჯიშო. იფიქრა გულსაუც აწროებს, გულსაუც როებ გერა დღე და აღამე იმას უკრავდი და მე ამითი შეწუხდა და მე кай-кай მოდი გასავლიო და სადღაც ერთი 7 წლის ასაკში მე უკვე სადღაც მე-6 კლასის მასალას უკრავდი, მაგრამ რა ქვია. უკვე ეს ისტორია მინდა გითხრა. ორი კაცო გვაქვს მაგის დრო. აა ასლაბარაგო. ესე იგი ბახში აი 5 წლიდან უკვე გიტარეთ ვიდეოდი და ზეიმებზე მოგეხსენება ეს ძალიან ისეთი დაფასებული ამბავია და ზეიმებზე აი ბაღაშვილი იმღერებს და გიტარას და მოკლედ ჰქონდა ჩემი რეპერტუარი და ერთხელ ბავში ხო იცი ბავშვის გონება როგორია რა, სულ მომართული რაღაცა ის აი რაც აკრძალულია იმას ხო გრძნობ რაღაცა მე 6-ე გრძნობი და ზუსტად იმას ისწავლე და მართლა გრუბელები დისტრუდავ და მოკლედ мама ჩემი თავისთვის ღეროდა რაღაცა ეგრეთ წოდებულ პლატონის სიმღერას სახლში. გასხალ გასაგებია რომ არანორმატიული ლექსიკაც იყო და ანუ ხა დიდად რუსული მაშინ ხა იმას სახლში მე დიდად არ ვიცოდი და შესაბამისად თამამად ღეროდა რა თავისთვის ნუ სახლში. ხო. და მე ვისწავლე და რამდენიმე აკორდია მოგეხსენება ამ რუსულ ბაზაქია. აი ზა თუბა თუბა აბა. ვერთი სიტყვა ისეთი მარა დღეს მოსულა. ისეთი დროა რომ დღეს მოსულა. აღინება არ არის რა. Купить, мы сейчас говорило. Купите бублики, горячие бублики. Купите бублики и поскорей. И в ночь ненастную меня несчастную, торговку частную ты пожалей. А когда я раушался? Отец мой пьяница, там сам что-то периоды, сам что-то раушивал. За рюмку тянется, а мать уборщица, какой позор. Сестра гулящая, блядь, настоящая, братишка маленький, карманный вор. Ай, мне нравится сапчота бакши. Евгений, сюда. Там им просто если вода. Хвор на узахес бабаши. Вот и Махарадзе. Да, машин ехал. А рестором уисмина. Ну, мокода сицили. მე მახსოვს რა, რომ ამას რომ ღეროდი ნენელა ფიტრდებოდა ბაღის მასწავლებელი და დირექტორი განსაკუთრებით და
სამაგერო დაიბადრა ბატონო და როგორ აიგო მე რეჯი მაგრამ ჩამე ხო და მოეფერა ძალიან მოკლე კარგად ამთავრდა ყველაფერი მაგრამ პირველი შეტყო იყო რომ დეჭები დაიბარეს ოფიციალურად ხო და ბახში და რასფერმის ისა ხალბატო მადა აი ძალიან იჭირი ბავშვიო მაგრამ აი მაინც ყურადღება გამართებს ხო ვიტყოდი ბავშვი ხო ყველაფერს ესე ისრუტავსო და ეს იყო პირველი ესეთი რთული ეტაპი ხო და მე ისე მოხდა რომ მთელი ცხოვრება მაქვს გატარებული აი სულ პატარა ასაკიდან რას თავი მაქვს კულისებში ერთხელ მაქვს გია აბესალაშვილი ჩვენს მეგობარს თუმანიშვილის თეატრის არჩეულებრივ მსახიობს კინოსახიობ და თეატრის როდესაც კონცერტები იყო ჩვენთან ღერიანდა ხოროვენ თეატრის კინოსახიობები და ფილარმონიის კულისებში ვდგავართ და ავხედე მაღლა რა და ბიჭო მეთქი აი აქ ვარ მართლა გაზდილი აი ახარ დაუბადებული ვარ თორეა და პატარა რო ვიყავე მეთქი რამ ხელა მეჩვენებოდა და გია მოიხედა მეც ახლა მე ახლა სიმხელა მეჩვენებოდა და მართლა შეჩეული რო ხარ ამ განებოს მაგრამ სკოლას რაც შეეხება აი ანსამბლი ივერია იყო პირველში უდიდესი სკოლა და ვინც არის ბევრმა არ ბოდიში სიტყვა შეგაწყვეტინე ბევრმა არის ეს ამბავი მაგრამ ანსამბლი ივერია კი ხუხდა ბუთხოს ბასილაიეთი მაგრამ ეს იყო ჯემალ ბაღაშვილის პროექტი ჯემალ ბაღაშვილის იდეა ო ეს ერთად ქმნიდნენ ისინი და მთავარი რამ რაც შემდგომ უკვე ბოლო 4-10 წლის განმავლობაში ანსამბლი ივერია მართლა დიდი რევოლუცია მოხდა მთელ 300 მილიონიან მაშინელ საბჭოთა წოდებულ სივრცეში ეს იყო საესტრადო მიუზიკლის შექმნა დანერგვა ფაქტობრივად ჟანრის ფუძემდებლები აღმოჩნდა და აი ეს ყველაფერი ჩემ თვალწინ მიდიოდა და რას თავ არის აი ეს დიდი სკოლა იყო რეპეტიციები გასტროლები და აი ჯერ ერთი მოვიარე რა თქმა უნდა და ბანკეტი არ გამი ცენი ერთი შეხება იყო ძალიან პატარა ასაკიდან ვარჯიშობდი კარატეზე 5 წლის ასაკიდან და კამარი რა ფერისგან? სამა შავი ფერის კარა რადგან ფერი იმ კიდე შავი ფერის ხო და მოკლედ მაშინ ჯერ შავი კამარი არ ქონდა მწვანე კამარი მქონდა მაგრამ ნუ უკვე არ ამიშავდა რა და ვარ ესე 7-8 წლის და ეხლას მახსოვს გენერალური პროკურორის მოადგილეა ჩამოსული და რაღაცა დიდი ამბავი წდება და ანსამბლი ივერია არის ამ ბანკეტზე და მაშინდელი ჩვენი მოგეხსენებათ არ ვიყავით მაშინ დამოუკიდებელი ქვეყანა და იყო რესპუბლიკა და ამის ხელმძღვანელობას რაღაცა მნიშვნელოვანი საკითხია გადასაწყვეტი და საიმესოთ ყველაფერი კარგად წავიდა სამ დროს რა უნდა მოიშველიოს კაცმა ხელოვნება მუსიკა სიმღერა და ივერია არის ამისთვის რა კი ბატონო ხო და სამ ამაჩემის და ბუთხოზის ნათლიაჩემის მეგობრები არიან ეს მის მას მიძლობენ და იმ გენპროკურორის მოადგილეს ხავს შვილი დაახლოებით ჩემი ასაკის ჩამოსული და ის რაც ხა აგრესორულად თუ აგრესიულად არის გასწობილი და ხოც იმ ასაკში კლავის მოჩინ და ჭიდაობა ჩაოლებრივი ამბავიაო და მე რა ვიცი კაცო ეს გენპროკურორის მოადგილის შვილია თუ რა მიშველობაა კაცო რაღაცას მეშვება რა ვქია მე ამიჟნიკო ხო და მორჩა იმით რომ ესენი შემოვარ პატარები ვარ 2-7-8 წლის რა და მოკლედ რაღაცაა ზემოდან მოვიქეცი ამ ჭუბის დროს და აი ეს დროა რომ ესე ვარ ეს დაბლა და გამომღლიტ ეს ხელი და რომ შვილო არ დაგმომო ორი კაცი სიცოცხლეა მაღაზე დამოკიდებული ეს ბავშვი არ გამილახო ის ჩვენ ბავშვებს მოიყვან ისინი აბასთან ანიმე თავებალებე არა შედო მეერა დავჭავ და უსისხლოთ რა ოგინე ჩაიარა კარგად ხოლმე დრასაკის იყავე ასე ძიმე მუშტი იყო არა რა იქნებოდა კაცო 7-8 წლის მარა ნუ ისის მახელა იყო და შესაბამისად ეს ეცარი მართა ძალიან ისე იმ ბატონო გასაგებია ეს მერე მოდის და მოდის ეს ენერგია ა მერე რა თქმა უნდა თუ ცოტა სერიოზულად შევხედავთ ამათ უდიდესი როლი ითამაშა მერე უკვე აი კლასიკურმა მუსიკალურმა განათლება კონსერვატორიაში ჯერ მეხუთე მუსიკალური სკოლა შემდგომ ჩემი უსაყვარლესი და მართლა აი დიდი მუსიკოსების სამჭედლო რა გითხრათ ელისოვის ალაზიდან მოყოლებული ლიანა ისაკაძე ვინ აღარ საუბობდა იქ ჩვენი ნიჭიერთა აწლედი მართლა ფანტასტიკური სულ ხუთი სკოლა იყო აი დიდ 300 მილიონიან სივრცეში და ერთ-ერთი გამორჩეული თუ საუკეთესო არა იყო სწორედ ეს ნიჭიერთა აწლედი სადაც მე აი ფანტასტიკური წლები მაქვს გატარებული და მე უკვე რა თქმა უნდა კონსერვატორია მე კონსერვატორიაში შევხვდი საოცარ პიროვნებას კუკური ჭოხონელიძეს დიდ პროფესორ დიდ ეთნომუსიკოლოგს და აი მან მაზიარა იმას რასაც ქვია ფუნდამენტური საი თქო სამეცნიერო კვლევა და ის სიღრმეები რაც ქართულ რაღალხმიანობას აქვს და აი მე რაღაცაა ორი მიმართულები წავიდა ჩემი საქმიანობა ერთი ის მხარე რომელიც უფრო მეტად ის ჩვენ მომაყურებელმა რაც საესტრადო სფეროს უკავშირდება და მეორე სამეცნიერო და ბედნიერი ვარ იმით რომ ხერხდება ჩემთვის მართალია ორმაგი შრომა მაგრამ ორმაგი ბედნიერებაც არის რომ აი ეს თეორიული და პრაქტიკული საქმიანობა ერთად იყოს და რაღაცა ვცდილობ რომ აი ამ ორი ბატონის მსახურის ასე თქვა პოზიცია
პოზიციაში მყოფმა ცდილობ რომ ღირსეულად გავართვა თავი. ნამდვილად ღირსეულად, იმიტომ რომ იქაც და აქაც ორივეგან შედეგი გვაქვს. და საკმაოდ კარგი შედეგი. მაინც ახერხებ და ამდენ საქმეს შეჭიდებული ყველა საქმე გამოდის. იქ შენი შოუ. აქ კიდე ეს უზარმაზარი პროექტი, რომელიც უყურადღებოდ არჩება. იქ თეატრი, რომელსაც აი ეს კომიკური თეატრი. კი, პლუს ლექციები, ჩემი ლექციები. ერთადერთი რაც ასე ვთქვათ, შევაჩერე და სამწუხაროდ შეაჩერე ამ პანდემიამ და არაფერი არ გამოვიდა ამასთან დაკავშირებით, ანუ მეც ონლაინ რეჟიმზე არ გადავიყვანე შეგნებულად, აი ეს არის ჩემი საზღვარგარეთული ლექციები ქართულ რაოხმიანობაზე, რომელსაც აი უცხოეთ უნივერსიტეტებში ვატარებ და 13 ქვეყანაში გამივუკვდა. ეს და ყველაზე მეტად გულიწყდება ოქსფორდის უნივერსიტეტში, აი ფაქტობრივად უკვე აი დაგეგმილი 3 წელი იყო ამაზე მზადება აი პრესეჯ უნივერსიტეტის დიდხანს ვიდის ხოლმე, მაგრამ სრულიად შეგნებულ არავითში ონლაინ რეჟიმი, იმიტომ რომ აი ის მიზანი რაც აქვს ჩემს სელექციას ვაი ჩვენი აი საუსარე რაოხმიანობა მისი სამეცნიერო ასე ვთქვათ მეთოდოლოგიის მოხმობით მისი თეორიული მხარეების წარმოჩენას გაცილებით მეტი ეფექტიანობა დესაც ამას უშუალო ჩადგარას აჩვენებს მაგალითებს მოიხმობ და ამას უნდა კონდეს როგორც ჩალონუსობის ზარები და შთამაგონებელი ძალა და მაშინა ამას ხანგრძლივი ეფექტი და მაშინა ხერხდება ის რასაც ქვია მეგობრების ვთქვათ მოძიება, ლობირება სა ჩვენი ქვეყნის, ჩვენი კულტურის და ეს ფიქრობ რომ ის მნიშვნელოვანი ამოცანაა რომელიც საშუალებით ახორცელების საშუალება დღეს მე მაქვს ხვალ სხვას ექნება ჩემს კოლეგებს და მათ უბრალოდ აღარ მოუწევთ ასე ვთქვათ პირველ ნაბიჯების გადადგმა და ხოცით შედარებით წინაკაცი უკანაკაცის ხიდიაო და თუ მოხერხდა და ამის ფუნქცია შევასრულე მე ძალიან ბედნიერი ვიქნები და აი ეს გადაიდო დროში ისევ როგორც გადაიდო ვთქვათ საკონცერტო საქმიანობა, მაგრამ მე ნამდვილად დარწმუნებული რომ ყველაფერი ხოცით კანკარის და ზამბარის პრინციპია რაც 12-ში იკუმშება უფრო მეტად გაიშლება და თავარია რომ ამის საშუალება მიეცეს თელს ქვეყანას არამარტო ჩვენ არამედ ოკლანდას. როგორ იღებს ამას უცხოელი მსმენელი და უცხოელი სტუდენტი, როდესაც შენ ქართულ ფოლკლორზე? მაგრამ აი გეტყვი ჩემულაშა, რაც უფრო განვითარებულია მსმენელი, რაც უფრო მაღალ ინტელექტუალურია საზოგადოება, ვის წინაშეს მიწევს ხოლმე წარდგენა, მით უფრო დიდია ზემოქმედების ძალა. აი ორ მაგარიც გეტყვი, ორი წამყვანი უნივერსიტეტი სოფლიოში, რომელიც მუდმივად არის სოფლიოს საუკეთესო უნივერსიტეტთა სამეულში, ხო, რეიტინგ ლისტით გება ხოლმე, ეს არის სტენფორდის უნივერსიტეტი და ჰარვარდის უნივერსიტეტი. მე კიდე ვიყო ბერკლი და აი მინდა გითხრა რომ ორივე შემთხვევაში უმეტესობა ვთქვათ ამ საჯარო ლექციის ვთქვათ აუდიტორიისა იყვნენ პროფესორ მასწავლებლები, დოქტორანტები და აი ჩემს განსხვავება. ანუ ესე იგი შენ პროფესორ მასწავლებლებს კი დიდათ ისინი ინტერესებოდნენ და მათთან ერთად რა თქმა უნდა მათი სტუდენტებიც და მინდა გითხრა რომ აი ჩემს განსხვავებას საძღორი არ ქონდა, მაგრამ ერთი საათია დაახლოებით ეს ლექცია რო გრძელდება. ორივე შემთხვევაში სტენფორდში კიდე უფრო მეტი მეტხანს ვიდრე ჰარვარდში, აი დაახლოებით 40 წუთი გრძელდებოდა კითხვა-პასუხი. და სხვადასხვაგვარად მე შეხვედრა მქონდა სტენფორდის უნივერსიტეტში მის აი მუსიკალურ დეპარტამენტის ხელმძღვანელთან, ბრაუნის ცენტრი მსოფლიოში უცნობილესი ერთ-ერთი საუკეთესო პოლიფონიის შემსწავლელი. და იქ არის Campbell Recital Hall, რომელი რომელიც ყველაზე პრესტიჟულია, სამწლიანი რიგია, რომ იქ მოგეცეს საშუალება, რომ ჯერ თუ დაგხტესნება, რომ იქ წაიგითხო და თუ მიგიწვიეს და მე სამწლიანი რიგია. მე მიმიწვიეს 8 თვის თავზე და ჩემპიონი რომ მეტი რა ამბავია და ხო ქართული იმითი და ქვია 10-ლი და ნუ ეს თორმე ძალიან დიდი ის იყო რა ქვია პრესტიჟი. ყველა და შეხვედრა რომ ქონდა ოფიციალური, მან 200 ასეთი რაღაც მითხრა, რომ გილოცავთო ერთი, იმიტომ რომ თქვენო 40 წუთითო დიდხანს გაგძელდაო თქვენი საჯარო ლექციაო და ჩვენთან ისეთი ხალხია, ერთ წუთს არ დაგითხოვ ზედმეც თუ არ დაინტერესდა ამ ყველაფრით. და მეორეო გილოცავთ იმასო, რომ თქვენო დიდი თანხა დაუზოგეთო თქვენს ქვეყანასო, თქვენს სახელმწიფოს. სიმართლე გითხრა, შენ ხო ის იუმორთან ახლოს ხალხია და მეც კი ეტყობა რაღაც ადგილობრივი აქაური იუმორია და მე ვერ მივხვდი და რაღაც იმანაც გაიღიმა მეც ავყევი ღიმელში რა და მე რა ჰაიჩი დაიკიდა ჩემთვის ეს თეზა, ეს ფრაზა და რო გამოვიდა მე ერთი თანაშემწე იყო მისი ერთ გოგონა რომელმაც მითხრა რომ სულ შეფათაშორისო სერიოზულად გულისხმობდა იმ ყველაფერს რასაც ბრძანებდაო და ხარ რა დაზოგვა რა მხრივდა
თქვენამდეო ასეთივე საჯარო ლექცია ჩაატარაო თქვენმა აზერბაიჯანელმა კოლეგამ, ვიცნობ იმ ქალბატონს, ძალიან კარგი სპეციალისტია აზერბაიჯანული მუღამათის, რამდენიმე მონოგრაფიის ავტორი ამ თემაზე და საერთაშორისო სიმპოზიუმზე გამოსულ ვარ რამდენჯერმე. და აი აზერბაიჯანულ მუღამათზე რომ ჩატარებულიყო საჯარო ლექცია სტენფორდის უნივერსიტეტშიო, საამისოდ მეჰრიბან ალიევას ფონდმა სტენფორდის უნივერსიტეტს გადაურიცხა $250,000. და თქვენო ისე მოგიწვიოთო და აი ამაზე გემოდებოდა. მაშინ კი მივხვდი რომ ესე იგი მართლა სხვა მნიშვნელოვანი არის ყველაფერი იმაში, რის გაკეთებას მიწევს. ესე იგი ჩვენი ქვეყნის ბიუჯეტი შენი გამსახურებით არ შეიკვეთება. არა, ჩვენ მაგის გადახდის საშუალება ალბათ დიდი ხანი არ გვექნება კიდევ, მაგრამ აი ეს არ არის მნიშვნელოვანი. დიდი საქმეა ის არის, რომ აი ესე დიდ, ასე ვთქვათ, ასპარეს, როგორც არის ჰარვარდი, სტენფორდი, რომელიც კიდევ მიუტვის მთელი მსოფლიო, ყველა ცდილობს რომ გამოიყენოს საკუთარი ქვეყნისა და კულტურის წარმოსაჩენად, პროპაგანდისთვის, კარგი გაგებით და ამ ხრივ ქართული მრავალხმიანობა არის უნიკალური ფენომენი და მე მინდა გითხრა რომ აი მომაჯადოვებული ზემოქმედება აქვს. გასაკუთრებით როდესაც არამხოლოდ ასმენინება, არამედ მის აი თეორიულ მხარეებს, მაგალითად უყვები მუსიკალური ინტონაციაზე, სტრუქტურაზე, ის ვთქვათ ისტორიულ მხარეებს, ეთნოგრაფიულ და ასე შინაარზე. დიდი ზემოქმედებას ახდენს და ნუ რა თქმა უნდა ეს ყველაფერი არის. მერე ეს ყველაფერი რჩება შემდგომ მათ არქივში, ვთქვათ ვიდეო მასალის სახით ჩანაც. მერე ამას ემოწმებიან სხვები და როდესაც საჭირო ხდება ვთქვათ წყაროდ დაიმოწმებს ამას ხო და თავად ეს უნივერსიტეტები და ის აუდიტორია, აი პროფესორ მასალებლები შენ რომ მკითხე, ეს ის ხალხია, ვინც წერს მონოგრაფიებს, ვინც წერს ენციკლოპედიებს, ვისაც შემდგომ აზრს ეკითხება New York Times-ი, Washington Post-ი და ასე შემდეგ. და მათთან აქამდე მუშაობა რაღაც ვერ ხერხდებოდა, იმიტომ რომ ჯერ წლები ჭირდება მათთან კონტაქტი. მე მაგალითად დამჭირდა დაახლოებით 12-14 წელი, რომ აი ამ სიმაღლეზე ვთქვათ გასულიყავი და რა თქმა უნდა მიზანი მართული შრომაა, მაგრამ შრომა არის, მაგრამ აი სულ ვამბობ რა, ჩემოლაშა არჩენ არც მე საბედნიერო და ჩვენი ძვირფასი მაყურებლის დამსახურებაა ეს, რომ არ გვაკლია ტაში მხარდაჭერა და კიდევ ერთხელ მადლობა ჩვენს მაყურებელს. მაგრამ არაფერი შეედრება აი იმ განცდას, როდესაც აუდიტორიას თქახარ და აი შენს წინაშე მართლაც აი სოფლიოში ცნობილი კვლევარები, მეცნიერები არიან, მათ შენ აცნობ შენი წინაპრები, შენი мама პაპის მიერ შექმნილ აი საგანძურს, რომელსაც ზოგად საკაცობრიო მნიშვნელობა აქვს და მათ თვალებში რო ახტაცებას ხედავ და აი განცდას იმისა, რომ აღფრთოვანებულია და რაღაც ისეთ იგებს შენს და რომელიც მათ წარმოადგენა არ ქონია, ნუ აი ამას არაფერი არ შეედრება ამ სიამოვნებას და ამიტომ ამ ხას აუცილებლად გავაგრძელებ, როგორც კი ჩადგება ფოქსში ყველაფერი. ეს აპლოდისმენტები შენ აი დიდი საქმისთვის, რომელსაც ჩვენი წინაპრების ხელთქმული საქმის აი მეცნიერულ დონეზე აყვანა ქვია, მართლა აი მართლა უზარმაზარი საქმეა ეს და ძალიან დიდი მადლობა შენ და ძალიან დიდი მადლობა, იმიტომ რომ ის ფესვი რო არ ვთქვა, რომელსაც ჯემალ ბაღაშვილი ქვია, რომელმაც მართლა დიდი საძირკველი ჩაუყარა გია ბაღაშვილს. ო, მე თუ მკითხავ არ გამოვიდა და არაფერი. რას ქვია კაცო? ჩემთვის ყველაზე დიდი ჯილდოა, როდესაც ქუჩაში გავივლი და სახელით კი არ მახსენე, მე და ასე უმრავლე შემთხვევაში ასე არ, მაგრამ მამაშვილი ბაღაშვილი. მე მახსოვს თქვენი პირველი დუეტი გიტარებით. თუ არ ვწდები, და ისი იყო. თუ არ ვწდები. კი, და ის ერთ-ერთი ფრაგმენტი, ის პოპორი იყო და ერთ-ერთი ფრაგმენტი იყო, კი, ესე. ა ორივენი რო ისხედით, მე ვიყავე მაგ იუმორინაზე. იუმორინაზე კი არა, არ მახსოვს. იყო ბარიბარში. ბარიბარში. რომ ჩვენი ტელე პრემიერა შედგა 97 წლის ბოლოს, აი საახალწლო ვერ შეიძლება ახსოვდეს უფრო სწორად. არა, მე კონცერტზე მაქ ნანახი. მე რა იყო, ეს ყველაფერი გადავიტანეთ ფილარმონიაში, უკვე 98 წლის გაზაფხულზე იყო ბარიბარში, სადაც შემოსულეთ ცოცხლად. უზარმაზარი ენერგია მოდის აფკასისგან და ინფორმაცია რაც ყველაზე მთავარია. იუმორინაზე უნდა კითხო, აუცილებლად უნდა კითხო. ესეთ ჯემალის პროექტია თუ ერთობლივად? ერთობლივად იმ თვალსაზრისით რომ ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებულ პროდიუსინგს ჩვენ ერთად ვახორციელებთ, მაგრამ მუსიკალური მხარე არის ამ შემთხვევაში ჩემი პრეროგატივა, ტექსტუალური მხარე, სცენარი, რეჟისურა არის მამაჩემი, შემდგომ ამ ყველაფერს ერთობლივად ვახერხებთ. ერთად, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი იყო ის, რომ ფაქტორიულად ეს იყო პირველი პროექტი, როდესაც პროფესიულ სცენაზე მიზან მიმართულად, სწორედ იუმორისტული ჟანრის სხვადასხვა მიმართულებები გაერთიანდა და თავიდან ასევე ერქვა იუმორინ, ანუ ქართულ იუმორისტთა ნაკრები. და შემდგომ, ნუ ეს ამ პროექტმა ყველა სიკეთესთან ერთად
შეითავსა ეგრეთ წოდებული გალა კონცერტის ფუნქციას, იმიტომ რომ მაშინ გაძნელდა ამ კონცერტების ჩატარება და ჩვენ რაღაცნაირად ვახერხებდით ამას. და გარდა ამისა, უამრავ ადამიანს, უამრავ ახალბედას მიეცა საშუალება, რომ ისეთი დიდო სტატების გვერდზე დაფრთიანებულიყო, როგორებიც იყვნენ კახი კავსაძე, გიუბერიკაშვილი, თენგიზ დარჩვაძე, გოგა პიპინაშვილი და სხვები და სხვები, ხალბატონი ზია გვერიკაშვილი, თუ ბიზინა მახარაძე. და ამ ხრივად ძალიან მნიშვნელოვანი აღმოჩნდა, ისევე როგორც აი ეს წლების სირთულეების და თქვათ პოლიტიკური ქარტახილების აი ყველაფრის იუმორისტულ წილში გარდატეხა. ძალიან ბევრი წლის განმავლობაში ეს თქვათ ითავა იუმორინამ და საბენიაროდ უკვე 2000 წელია მოდის და ამას პრეცედენტი არ აქვს. ნამდვილად პრეცედენტი არ ყავს და მეც ბედნიერი ვარ, რომ პატარა მარცვალი მეც მაქვს ჩაგდებული ამ არაჩვეულებრივ რომელია 2010 წლის ვარსკვლავი იყავი კაშკაშა იუმორინაზე. კი ბატონო, ჩვენი ძროხების ამბავ. მე მახსოვს ზისიც, რომ მან დათო როსტომაშვილმაც მითხრა, როგორც იქნა ამოგიყვანათო და რაზე მეთქი და ესე მითხრაო, რომ ორჯერ დავაგვიანეო და ესე მითხრაო, რომ დათოშვილო კიდე ერთხელ დააგვიანებ და ძროხებს ამოიყვან მსგობელი და შენ აღარ დაგარ. აი ესეთი ამბავი იყო. კიდევ ერთი ჩვენი შოუს შესახებ, რომელიც აი ესე რეიტინგით საკმაოდ მაღალ პლანკაზე დგას, მაღალ თაროზე დგას და მიყვება ქართულ ტელესივრცეს. კი, ჩვენ შოუს რაც შეეხება, მე ძალიან გამიხარდა ერთი რამ, რომ ორი მიმართულებით იყო სიახლე პირადად ჩემთვის. ამ ტიპის გადაცემა დაახლოებით ჩვენ ადრე გქონდა, მაგრამ ის იყო იუმორინას ბრენდთან დაკავშირებული, რქვა სტუმრად იუმორინასთან, რომელსაც უძღვებოდა მამაჩემი. ამ პროექტსაც ერთად ვახორციელებდით, ისევე როგორც ყველაფერს სხვადან არჩენს. სხვაშორის ჩვენ ტანდებს 30 წელი შეუსრულდა უკვე, 30 წელი წარმოიდგინე. ნამდვილად არ არის გადაცემა. ჩვენ ბატონო გილოცავთ. ხო და რა შეიძლება თავა ჩვენ შოუს აქ კიდე უფრო გავაფართოვეთ ფარგლები და მხოლოდ ჩვენი ასე ვთქვათ მონაწილეები და ამ ჯგუფით არ ვართ ასე ვთქვათ შემოფარგლული და ჟანრობრივი თუ სხვა ასე ვთქვათ მიმართულება ამ გადაცემისა არის ფიქრობ მრავალფეროვანი და რა თქმა უნდა ეს არის ერთი მნიშვნელოვანი შეხრა და მეორე ის რომ თავად მე მომიწია ვთქვათ წამყვანი საბუაში გამოსვლა და ესეც დიდი შეხრა იყო ჩემთვის იმიტომ რომ შენ კარგად იცი რა ხელო მნიშვნელობა აქვს ზოგადად ამპლუას რა რაღაცა შეიძლება მიიღოს მაყურებელმა რაღაცაში ნაკლება და კი ბატონო კიდევ ერთხელ დაბალათ უკრავ თავს და უღრმესი მადლობა რომ აი დამდეს პატივი და მართლაც აი უმაღლეს საფეხურზე არის რეიტინგის ყოველდღიურად ადიგებს და ეს მაყურებლის დამსახურება კი რა თქმა უნდა ეს არის დღედაღამე შრომა ჩვენი რაც არჩანს რაც უფრო მსუბუქად დალდაუტანებლად და იმპროვიზაციულად აი თითქოს თავის თავად გამოდის ასე აღიქმება ეს ეკრანზე კი ბატონო კარგად იცი შენ რომ მით უფრო მეტია ყველაფრის მიღმა შრომა მაგრამ დღევანდელ დღეს კიდევ ერთი დატვირთვა შეიძლება როდესაც საკონცერტო სფერო გაჩერდა და ასე დროს მოიხსენება ძირითადი ასპარეზი გადავიდა ტელევიზიაში და ძალიან დიდი მადლობა ჩვენს მაყურებელს ასეთი ხარდაჭერისთვის. მადლობა თქვენ, ჩემოგია. ია, რამოდენიმე SMS-ი მომივიდა, ეს რა მაგარი რესპონდენტი ყავსო. იმრავლოს შენმა გვარმა, იმრავლოს შენისთან ადამიანმა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ რომ მოხვედი. ერიქით გასულობა. ესე და ამგვარად და ყველაზე გემრიელი ლუკმა აგერ ჩემო ბატონო გია ბაღაშვილის ხელქმნილი ახალი ვერსია სიმღერისა ვეძებ და ვერსად პოვე მე სხვა თბილისი. ხო ამას პრემიერა რამდენად შეიძლება დაერქოს პრემიერა ვერსიისა რა თქმა უნდა. კი ბატონო ვერსიის. ვინაიდან ეს არის შესანიშნავი სიმღერა ჩვენი გამოჩენილი კომპოზიტორი ბატონი გოგი ცაბაძის და მშვენიერი ლექსია ბატონი გიგლა ხუხაშვილის. კი ბატონო. და აი უფრო ჩვენი თაობის და კიდევ უფრო უფროსი თაობისთვის ძალიან საყვარელი სიმღერა იყო რომელიც მე ვერ ვიტყვი რომ მივიწყებულია თუმცა აი ასეთი ვერსია მე არ მომისმენია როგორც ასე ვთქვათ გამოგვივიდა ჩვენ და საინტერესო მოხდა ამ ყველაფრის ტელეპრემიერა რადიოში პირველად გაჟღერდება აი ახლა ამ წამს ხოლო ტელეპრემიერა შედგა ჩვენ შოუში როდესაც მქონდა მე გადაცემა როდესაც ერქვა მეგობრებია მეგობრებზე მქონდა გადაცემა და ყავდა მოწვეული ჩემი ბავშვობის მეგობარი ჩემი შვილის ნათლია და უსაყვარლესი კაცი კახა ლაბუჩიძე რომელიც მაჟორიტარი კი კაცო ის მაგარი კაც ოქრო კაც ჩემ უახლოესი მაგაცი ხო და კი ბატონო ძირითადად ისწრებდნენ მას როგორც უკვე გამგებელ და მე მაჟორიტარობის კანდიდატს ახლა უკვე დებუტას თბილისის საგრებულოში მაგრამ ვინაიდან მე მქონდა გადაცემა თქვენ მეგობრობაზე ის მხარე მიდოდა ჩემ მეგობრის წარმომეჩინა რომელთაც მას ნაკლებად ისწრებდნენ კერძოდ ის არის არაჩვეულებრივი მთხრობელი ძალიან საინტერესო კაცი და მშვენივრად მღერის უკრავს და მღერის და
მეთქი ბიჭო, მოდი გავაკეთოთ ეგეთი ამბავი და ვიმღეროთ და დავანახოთ შენი თავი. და თან ჩემი ბიჭებიც გუჩის მუსიკოსები არის, ჯოლები ანსამბლი. ჩემებს რო ვაკეთებ, მაგრამ ხოიცი? როგორც ჩვენი მეგობრები ქართველი ებრაელები ამბობენ, საქებარს თუ მაქებარი არ ყავს, მაქებარი დარჩება. იმაზონ. არა, მათ მაქებარი არ აკლიას საბენიეროდ, მაგრამ აი რაღაცა საინტერესო ჟღერადობა გამოვიდა, ვეფიქრო. გარკვეული თვალსაზრისით ნოსტალგიური და თანაც აი თქვენი სვენერი მიხვდება, მე მგონი გარკვეულ ნიუანსებს, რომ აი ასეთი მოდულაციით ეს სიმღერა პრინციპში არ გაკეთებულა და მე ვფიქრობ ესეთია იმ სულისკვეთებას, რომლითაც საოცარმა პიროვნებამ გოგი ცაბაძემ შექმნა ეს სიმღერა. მე ვფიქრობ ეს ვერსია ეხმიანება და ვფიქრობ არაფერი დავაკელით. კი ბატონო, მე მინდა წარმატებები გისურვო შენ, ჩემოგია, მით უმეტეს იმისას, რომ საკეთებელი ბევრი გაქვს, ბევრი გაგიკეთებია, მაგრამ კიდე ბევრი გაქვს საკეთებელი. მოკითხო მაესტროს. დიდი მადლობა. ეს აპლოდისმენტები შენ ჩემოსმაო. სიკეთე, სიხარული, წარმატება რაც ყველაზე მთავარია შენი შოუში, რომელსაც არაკლია წარმატება და არაკლია წინსვლა და არაკლია რეიტინგი რაც ყველაზე მთავარია. ბატონებო და ქალბატონებო, ჩვენთან სტუმრად იყო გია ბაღაშვილი, მაესტრო გია ბაღაშვილი, ხელოვნებათმცოდნეობის დოქტორი, არაჩეულებრივი ადამიანი, ჩემი მეგობარი და კაცი მითი და კაცი ლეგენდა. იხარე და იმრავლე ჩემოდი. დიდი მადლობა შენ მოწვევის. ბატონებო და ქალბატონებო, გია ბაღაშვილი, კახა ლაბუჩიძე და ქუჩის ლამები, ქუჩის მუსიკოსები, ვეძებე და ვერსად ყოვე მე სხვა თბილისი. მე შემოგიერთებით ზუსტად 20 წუთში. აგერ ჩემს გიას გავაცილებ და თქვენთანა ვარ. აბა, არ დაიდარდოთ, ეთერშია ლაშა რამიშვილი.